ამბუც ეგრევე პირველი დარტყვით ვაგდება აიქ ნაგვის ხუთში. შანსი არ არის რა ნაგვის ხუთში არა მიდი აბა. დავარ და? დავარ. Эй, вай! Куроз რა? მოინდომე, მოინდომე. აა, როგორ იქ? აა, გაგივარდა ეხა ეგ, დავაი მეორე, თაბა თუ ჩა. რა გამივარ, ამას ჩაგიდებ 10-დან ასი. მიდი, დავაი. მიდი, დავაი. ვა. ეხა მეორე სანაგვეში ჩააგდო. აი ეხა კიდე რომ ჩავაგდო 100-დან. წავა სახში. განცხადებას დავწერ. აა. Давай, аба. Пойми, пойми. А, а! А, да! А, да! Ай, кура!